აბესაძის 15 ნომერში საცხოვრებელი სახლი ჩამოინგრა, შენობაში არავინ იმყოფებოდა. ადგილზე მივიდნენ ხელისუფლების წარმომადგენლებიც. რა გახდა შენობის ჩამოინგრების მიზეზი, პირდაპირ ეთერში ხათუნა ქარდავა ისაუბრებს. მოგესალმებით თორნიკე, შენობა რამდენიმე საათის წინ ჩამოინგრა, ეს იყო საცხოვრებელი სახლი. ჩამონგრევის დროს შენობაში არავინ იმყოფებოდა, თუმცა როგორც მეზობლები ამბობენ, ეს შენობა დიდი ხანია ავარიული იყო და აქ 9 ოჯახი ცხოვრობდა. ეს ოჯახები უკვე გასახლებულები არიან და მათი ქირის საფასურს მერია იხდის ყოველთვიურად 200 ლარს, თუმცა აქ ამ შენობაში ამ დრომდე ცხოვრობდა 1 8-სულიანი ოჯახი, ჯაფარიძეების ოჯახი, რომლის წევრებმაც კამერების წინ საუბარი არის სურვეს. მერია მათ თვეში 300 ლარს თავაზობს ქირის ფულს, თუმცა ეს ოჯახის წევრები ჯერჯერობით ამ პირობას არ თანხმდებიან. ჩვენ უნდა გავამაგროთ, და ეს გასამაგრებელი არ არის, ეს არის დასანდრები. თუ დაგებლა პარდე დასე დადღეშია, მიწი ძვრის შემდეგ კაცი არ მონდეს არაფერი. 4 განცხადება ქეტანელი, 10 კონკურენტს არ აქცევენ. აი დღეს აი ეს ფასადი უნდა ამ ვარდება. ამ ქუჩაზე ძალიან ბევრი სახლია ავარიული, როგორც აბესაძის ქუჩის მცხოვრებლები ამბობენ. ისინი მათ უამრავი განცხადება აქვთ შეტანილი მერიის სახლზე, თუმცა პასუხი ჯერჯერობით არცერთ განცხადებაზე არ მიუღიათ. მადლობა, ხათუნა ის ხათუნა ქარდავა იყო.